დილით რიჟრაჟზე გამეღვიძა, როგორც ყოველთვის. ცივა, ალბათ ზამთრის სუსხის ბრალია. ჩემს ტელეფონზე ვხედავ SMS ხამით მოწერილს და ვგრძნობ, რომ სხეულს შენებული რაღაც აკლია. წავედი ფიქრში, ძველაზრებთანაც შემოვრჩი მარტო, ასე, უბრალოდ შენ სიცოცხლეს ჩემს გვერდით ვნადრობ. მოუწესრიგდი და დავასრულე უკვე საუზმეც, სხეულში მკრთალი ნისლი ჩაწვა სადღაც შორიდან. არ ვიცი გული უშენობას როგორ გაუძლებს თუკი მერცხალიც გაზაფხულზე აღარ მოფენდა წვიმს და ეს წვიმა სანუკვარად შენს თმას მისველებს. სიტყვებს ვერ ვაბამ ერთმანეთზე, სევდაც ისვენებს. ასე ვზივარ და შენ გიკითხავ ლექსებს დაწერილს, ვესაუბრები დავიწყებულ უკვე დღეებსაც. გიხატავს სიზმრებს, რეალობით ჩუმად აღწერილს, ფილტვებს ვაყოლებ სიგარეტის მსუბუქ ღერებსაც. მეხალისები, როგორც ადრე მჩუქნიდი ღემელს, მე ხომ ცხოვრების შენთან ერთად წამების მიღებს. ვარბენინებდი ბევრჯერ თვალწინ ცხოვრების ტალღებს, შენ გეძებდი მე პოვე ოღონდ ფსკერზეც კი ნეტავ. ახლა კი უხმოდ ვითვლი ალბათ სიცოცხლის ხაზებს, შენ კი უბრალოდ სხვისი გახდი, შვილების დედა. უკვე საღამოც ჩაიწურა აქვე ქალაქში, მე კი ვაგრძელებ ლექსის წერას ბედთან კამათში. საათმა ხამის სამსაც თითქოს ჩამოკრა სუსტად. ვსაუბრობთ უკვე, მე დამთვალე რაზე ვინ იცის. შენი სახელი სამწუხაროდ მზეს ჯერ არ უთხოვს და სიყვარულზეც სამწუხაროდ არ ამბობს ვიცის. დილით რიჟრაჟზე გამეღვიძა, სუსხის ბრალია და მაინც ვგრძნობ, რომ სხეულს